არაჩვეულებრივი ადგილი აღმოვაჩინეთ კალგარიდან 30 კილომეტრში. სახელს და ადგილს მერე გავაზიარებ, მაგრამ მთავარი უნდა ითქვას. ნახეთ რა კაი რაღაცა გაცოცხლდა. ორი აჭარული ხაჭაპური. დავაგემოვნებთ და აუცილებლად გეტყვით ადგილსაც, ფასსაც და მოკლედ ყველაფერს გავაზიარებთ. დაგველოდეთ, მადლობა. всё, გამორთე მშია. ეს ყველაფერი, რაც ვიდეოზე იყო აღბეჭდილი თავის ხაჭაპურებით, დაგვიჯდა 145 დოლარი თიფსებამდე. მაგრამ საინტერესო ფაქტი ის არის, რომ ხაჭაპური მენიუში უტერიათ, არა ხაჭაპურად არის მოხსენებული, არამედ cheese boat. და 25 დოლარი ღირს. კალგარიში მახსოვს 45 დოლარი ღირდა ხაჭაპური და დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია მაგან. აგერ მშვენიერი ფასები არის. პატარა რეკლამას გაუკეთოთ. აი ეს არის Rocky's Tavern and Grill. Amazing place. კალგარიდან არის 30 კილომეტრში. ყველას გირჩევთ მოხვიდეთ. всё, წავედით სახლში..